მოგესალმებით, ეთერში რადიო სამხრეთის კარიბჭის გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა ბავშვთა ალერგიებია, რომელზეც ოჯახის ექიმი პედიატრი გულო თათეშვილთან ერთად ვისაუბრებთ. მისგან მოვისმენთ რჩევებს, თუ ყველაზე მეტად რა პერიოდია ალერგიისათვის საშიში და როგორ უნდა დავიცვათ ალერგიისაგან თავი. მოგესალმებით, ქალბატონო გულო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს რომ ავუხსნათ და განვუმარტოთ, რა არის ალერგია და რომელ სეზონზე ვლინდება ყველაზე, ასე ვთქვათ, მწვავე ალერგიები. მოგესალმებით, უფასო რადიო მსმენელებო, ძალიან აქტუალურია დღევანდელი დღეისათვის ალერგიების თემა. ალერგია ეს არის ორგანიზმის მომატებული მგრძნობელობა რომელიმე აგენტის მიმართ. იმ ადამიანებს, რომელსაც ალერგია აწუხებს, ყველაზე საშიში პერიოდი არის გაზაფხული. გაზაფხულობით იმიტომ ხდება ალერგიების მომატება, რომ ძალიან ბევრი ხემცენარე, ბუჩქები, ყვავილები ყვავილობენ და მტვერზე ძალიან ბევრს ემართებათ ალერგიული გამოვლინებები. ამიტომ არის საშიში პერიოდი გაზაფხული. აი, რა სიმპტომებით ვლინდება ალერგიები და რას უნდა მივაქციოთ ყველაზე მეტად ყურადღება ჩვენ ამ დროს? ალერგიები ყველაზე ხშირად ვლინდება შემდეგი სიმპტომებით. ეს არის ცხვირიდან გამონადენი, ანუ რინორიას ვეძახით, ქავილი, თვალების სიწითლე, ცრემლდენა, კანზე გამონაყარი, შესაძლებელია იყოს კანის ქავილი, მოუსვენრობა. აი, ეს არის ძირითადი სიმპტომები, რითაც გამოვლინდება ალერგიები. და ექიმს უკვე რა პერიოდში როდის უნდა მივმართოთ ჩვენ იმისათვის, რომ არ გაგვირთულდეს? ექიმს პირველივე სიმპტომების გამოჩენისთანავე ნაკლები მიმართავს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ შესაძლებელია ეს ეგონოთ ან გრიპი, ვირუსული ინფექცია, მაგრამ თუ ეს სიმპტომები გრძელდება ერთ კვირაზე მეტხანს, სასურველია რომ უკვე მიმართოთ ოჯახის ექიმს, ხო, ან ალერგოლოგს. და ისინი დაგაკვალიანებენ დანარჩენ გამოკვლევების თაობაზე. თქვენ სიმპტომებში, ალერგიის სიმპტომებში აღწერთ ცხვირიდან გამონადენი და ზოგჯერ გონიათ ერევათ ხოლმე ვირუსებში. როგორ უნდა გავარჩიოთ ჩვენ ალერგია ამ შემთხვევაში? ანუ ეს ალერგია თუ ვირუსული ინფექცია შესაძლებელია გამოკვლევებამდეც. ვირუსული ინფექციას მაგალითად ახლავს შემცივნება, კანკალი, ტემპერატურული რეაქციის მომატება, რაც თქვათ ალერგიის დროს ნაკლებად არის ხოლმე, თუმცა იშვიათ შემთხვევაში შეიძლება მძიმე ალერგიების დროს ტემპერატურული რეაქციაც იყოს. ამიტომ მაინც ადიაგნოსტიკოთ, სასურველია ლაბორატორიული გამოკვლევების ჩატარება, რომ დადასტურდეს, ეს არის ვირუსული ინფექცია თუ არის ალერგიული მდგომარეობა. კარგით, რაც შეეხება ალერგიის მიმდინარეობებს, ეს როგორ შეიძლება, როგორი მიმდინარეობით შეიძლება იყოს და განვითარდეს უკვე ადამიანის ორგანიზმში ალერგიები? ალერგიების მიმდინარეობის მიხედვით შეიძლება ესე დავყოთ ალერგიები. ეს არის მსუბუქი ფორმა, საშუალო და მძიმე მიმდინარეობა. მსუბუქი ფორმები მხოლოდ აი ეს კანზე გამონაყარი, ცხვირცემინება, თვალებიდან ცრემლდენა, სიწითლე, ქავილი, მხოლოდ ამით შეიძლება შემოიფარგლოს. საშუალო და მძიმე ფორმების შემთხვევაში შესაძლებელია იყოს ყელში მოხრჩობის გრძნობა, სუნთქვის გაძნელება, ბრონხოსპაზმი, ესეთი ცუდი გართულებებიც აქვს, რომელიც მძიმე გართულებებში ითვლება. თუ არის გამორჩეულად რომელიმე ყველაზე მძიმე, რასაც განსაკუთრებით უნდა მიექცეს ყურადღება და განსაკუთრებით საშიში იქნება შემდეგ უკვე ადამიანის ჯანმრთელობისათვის, ქალბატონო გულო? კი, განსაკუთრებით საშიშია სუნთქვის გაძნელება, ყელში მოხრჩობის გრძნობა და ჰაერის უკმარისობა. აი, ეს ის ნიშნებია, რა დროსაც დაუყოვნებლივ უნდა მიმართოთ ექიმს. და ეს შეიძლება ძალიან მარტივად გაზაფხულის პერიოდში დაგვემართოს ეს ალერგია, თუნდაც ყვავილობის პერიოდში, როგორც თქვენ ახსენეთ? კი, თუ ორგანიზმის გრძნობელობა იმდენად მაღალია, რომ ესეთი რეაქცია განვითარდეს, შეიძლება. მხოლოდ ძალიან ალერგიულ პაციენტებში შეიძლება ეს მძიმე გართულებებიც იყოს. ყველაზე ალერგიული პაციენტები ვინ შეიძლება იყოს? ეს ბავშვები თუ ანუ ნებისმიერ ასაკში შესაძლებელია იყოს, მაგრამ ბავშვები უფრო ხშირად არიან ხოლმე ამ ალერგიული მდგომარეობის განვითარების საფრთხის ქვეშ, იმიტომ რომ ისინი ხშირად საკვებათაც იყენებენ ისეთ პროდუქტებს, რომლებიც იწვევენ ხშირად ალერგიულ მდგომარეობებს.
დიახ, აი ჩვენთან სამცხე-ჯავახეთში ყველაზე მეტად რა ალერგიებია გავრცელებული, ალერგია გავრცელებული და რატომ, ქალბატონო გულო, რას უკავშირდება? ძალიან საინტერესო. ძალიან ხშირად არის კვებითი ალერგიები ხოლმე, როდესაც საკვების მიღების შემდგომ ვითარდება გამონაყარი, ესეთი ჭინჭრის ციების მსგავსი გამონაყარი, კანზეც გამონაყარი, მაგრამ კონკრეტულად რომელიმე და ალერგიული კვლევები აქ ჩატარებული არ არის, ასე რომ რაიმე კუთხით ჩვენს მხარეში არის თუ არა რომელიმე ალერგია პირველ ადგილზე, ამის თქმა გამიჭირდება. განსაკუთრებით ის ადამიანები, ვინც ზოგადად მიდრეკილება აქვთ ალერგიებისაკენ და ალერგიულები არიან, როგორ უნდა მოიქცნენ, რა უნდა გაითვალისწინონ განსაკუთრებით ამ პერიოდში გაზაფხულზე, რომ უფრო არ გაუმწოვდეთ ეს პროცესი? ეს პროცესი რომ არ გაუმწავდეთ, პირველი პირობა ის არის ალერგენთან კონტაქტის მოცილება. პირველი პირობა აი არის ეს. თუ პიროვნებას დადგენილი აქვს ალერგია რომელიმე მტვერზე ან რაიმე მედიკამენტზე, არა, პირველ რიგში უნდა მოხდეს კონტაქტის მოცილება. ბავშვებს ურჩევდით თუ ოთახის მტვერზე, ყვავილებზე ან სადღაც, რა თქმა უნდა, საძნებელში მათი მოთავსება არ შეიძლება. გარეთ ქუჩაში შეინობის შემდგომ აუცილებლად პრობლემა უნდა გაითვალისწინონ, რომ ბავშვს უნდა გადაავლონ წყალი, უნდა მოხდეს სახის დაბანა, თავის დაბანა და ცხვირის ტუალეტი ჩამორეთ სხვა წყლის, იმიტომ რომ ლორწოვან გარში ბუდობს აი ეს ალერგენი და მერე იწვევს ალერგიებს. ძალიან კარგი, ქალბატონო გულო, ზარია ჩვენთან პირდაპირ ეთერში. მოდით მოვუსმინოთ ჩვენს მსმენელს და რა კითხვა აქვს და შემდეგ უკვე და გავაგრძელოთ კითხვები. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, შეგიძლიათ დასვათ კითხვა. კი ბატონო, მოგესალმებით, ძალიან მიხარია რომ ეს გადაცემა გაქვთ და მინდა ვიღო მონაწილეობა. ანუ მე მინდა კითხვა დავსვა ალერგიასთან დაკავშირებით, ჩემო კარგო. დიახ, ისე. 28 წლის ასაკისა ვარ, არანაირი ალერგიული არც ხოლმე, არც ალერგიასთან დაკავშირებით რაიმე სიმპტომი არ მქონია. მაგრამ წელს გაზაფხულზე ვიგრძენი, რომ აი ხდება ალერგიული, მე ფიქრობ ალერგიული ხვენა, თავიდან ჩვენიდან გამომადები, ასეთ სიმპტომები მაქვს და ფიქრობ, რომ ალერგია მაქვს და ქალბატონ გულის მინდა ვკითხო, ჩვეულებრივად აფთიაქში მივიდე და ექიმის დანიშნულების გარეშე რაიმე ალერგიის წამალი მოვითხოვ თუ მანამდე კვლევა გავაკეთო, თქვათ რაიმე მცენარეზე, რაიმე პროდუქტზე ხომ არა მაქვს ალერგია? გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ზარისთვის. მადლობა. დიახ, ნამდვილად აფთიაქში აღებული რაიმე ანტიალერგიული მედიკამენტი ესე არ შეიძლება მიიღება. მე ურჩევდი ჩვენს კითხვის დამსმელს, რომ მიმართოს აუცილებლად ოჯახის ექიმს, უნდა ჩაიტაროს აუცილებლად ლაბორატორიული გამოკვლევა და თუ საჭირო იქნება ალერგოლოგიული სინჯებიც, იმიტომ რომ შესაძლებელია ალერგია კონდეს სრულიად სხვა რაღაც და არა იგივე მტვერზე, ხო? ამიტომ გამოკვლევები გვაჩვენებს და ჯობია დავიწყოთ მკურნალობა ლაბორატორიული გამოკვლევების და ალერგიული სინჯების შემდეგ. და არა თვითნებურად და კომენტების ყიდვით. ძალიან კარგი, მე ჩვენს მსმენელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ შეუძლიათ კიდევ დაგვირეკონთ ამის ირგვლივ 571-99-89-ზე და დასვან კითხვა. ქალბატონო გულო, ჩვენ რა თქმა უნდა ვახსენეთ მედიკამენტები, ვახსენეთ აფთიაქი, რასაც ქვია მედიკამენტური ალერგიები. ეს რამდენად, ასე ვთქვათ, საშიში არის მით უმეტეს მათთვის და რა პერიოდში და როგორ უნდა მიიღონ მედიკამენტები? ამაზე რო გვესაუბროთ, განსაკუთრებით მათთვის, ვინც ალერგიულები არიან ისეთ ნებისმიერ, ასე ვთქვათ, მედიკამენტზე. კი, რა კი დღევანდელი თემა ალერგიებს ახება, მოდით ესე დავიწყოთ. იმ პიროვნებებს, ვისაც აქვთ ალერგიული გამოვლინებები, თვითნებურად რომელიმე მედიკამენტის მიღება სასურველი არ არის. მისი დანიშნულება უნდა მოხდეს აუცილებლად ან ალერგოლოგის, ან ოჯახის ექიმის მიერ, იმიტომ რომ როდესაც ალერგია აქვს პაციენტს, ორგანიზმის მგრძნობელობა არის მომატებული საკმაოდ და შესაძლებელია ნებისმიერ სხვა მედიკამენტის შემადგენლობაზე განუვითარდეს ალერგიული მდგომარეობა. ამიტომ ის მედიკამენტი თვითნებურად აფთიაქში ყიდვით სასურველი არ არის, რომ მივიღოთ. ჯობია ეს იყოს დანიშნული ოჯახის ექიმის, ან პედიატრის, ან ალერგოლოგის მიერ.
ძალიან კარგი. ჩვენ ვისაუბრეთ ალერგიის გამოწვევ გარემო ფაქტორებზე, მეტნაკლებად ვისაუბრეთ საკვებზე, თუმცა საინტერესოა, რომელი საკვებია ყველაზე არარეკომენდირებული ალერგიის პერიოდში და გარდა საკვებისა, რო გვესაუბროთ, კიდე რა გარემო ფაქტორებია იმისათვის, რომ ძალიან მარტივად, ასე ვთქვათ, ალერგია გაუჩნდეს ადამიანს. გულისხმობ იგივე მზეს, მზის ალერგიითაც ძალიან ბევრი ადამიანი თუ პაციენტი მოგმართავთ ხოლმე, ალბათ, და როგორ ვლინდება განსაკუთრებით მზის ალერგია. მოდით პირველ რიგში საკვებზე გვითხარით, რას არ ურჩევდით და შემდეგ უკვე მზეზე. რა თქმა უნდა, საკვებს აქვს მნიშვნელობა, რას მიიღებს პაციენტი, რომელსაც აქვს ალერგია. მას სპეციალურად ალერგოლოგისგან ენიშნება ჰიპოალერგიული დიეტა, რაც მოიცავს საკვებ რაციონიდან გამორიცხვას შოკოლადის, თხილის, კაკალის, თაფლის, კვერცხის, თევზის. ეს ის პროდუქტებია, რომლებიც იწვევენ ალერგიულ ფონს, მაღლაწევენ უფრო სწორად. ამიტომ სასურველი ასეთი პროდუქტები. ფტების მიწის თხილი გამომრჩა, მათ შორის საკმაოდ ძლავრი ალერგენია. ეს ის პროდუქტების მოკლე ჩამონათვალია, რომლებიც იწვევენ საკმაოდ ძლიერ ალერგიებს. ამიტომ, როდესაც გვაქვს ალერგია, აი ამ პროდუქტების მიღებისაგან თავი უნდა შევიკავოთ. ძალიან კარგი. ქალბატონო გულო, კიდევ ერთი ზარი გვაქვს. ჩვენი მსმენელი ძალიან აქტიურობს, რისთვისაც მადლობა ვუხდით მათ, და მოусმინოთ კიდევ ერთი კითხვა და შემდეგ გავაგრძელოთ. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, შეგიძლიათ დასვათ კითხვა. გამარჯობათ. ერთით რამ ინტერესებს, მაქვს როგორც ჩანს სეზონური ალერგია. ძირითადად გაზაფხული, ზაფხული შემოდგომა. დროდადრო კი მკურნალობ ხოლმე, მაგრამ მაინტერესებს, თუ არის შესაძლებელი სამუდამოდ განკურნება ამისგან. დიდი მადლობა ქალბატონო. სამუდამოდ განკურნა თუ არისო შესაძლებელი სეზონური ალერგიებისგან, ქალბატონო გულო, რაზე? სამუდამოდ განკურნება, რასაც ქვია, ესეთი ალერგიული დაავადებების დროს არ არსებობს. არის ორგანიზმის მგრძნობელობის დაბლა დაქვეითება, ანუ ორგანიზმის რეაქციის დაბლა დაწევა. ეს რომელიც მოხდება სპეციალური მედიკამენტების მიღების შემდგომ, რასაც ალერგოლოგები ნიშნავენ და ოჯახის ექიმებიც ნიშნავთ. ანუ ორგანიზმის მგრძნობელობის ობა ამა თუ იმ მავნე აგენტის მიმართ რომ დავთრკუნოთ. რაიც ესეთი განკურნება, როცა ორგანიზმს აქვს ალერგიული მიდრეკილება, საბოლოოდ განკურნება არა. შესაძლებელია შეჩერდეს, შენელდეს. მაგრამ კონტროლი ჭირდება, რაც მუდმივი კონტროლი ჭირდება და ხელსაყრელ გარემო პირობებთან და იგივე აგენტთან კონტაქტის შემდგომ შესაძლებელია რომ ისევ გამოვლინდეს ეს ალერგია. ამიტომ მაინც უნდა ვიყოთ ფრთხილად. კარგი, ჩვენ ნახოთ მოდით ახლა გამოკითხვა, რომელიც ახალციხელები გამოვიკითხეთ, საინტერესოა მათ იციან თუ არა მათ ალერგიების შესახებ, როგორ უნდა დაიცვან თავი და რამდენიმე მათგანს კითხვაც აქვს თქვენთან, ქალბატონო გულო. მოდით ნახოთ გამოკითხვა, შემდეგ უკვე ჩვენ ეთერში რამდენიმე წუთში დავბრუნდები და გავაგრძელებთ, რა თქმა უნდა, ისევ ალერგიებზე საუბარს. გაზაფხულზე მწვავდება ალერგიები და თქვენ როგორ ფიქრობთ, რატომ არის გაზაფხული ასეთი მწვავე პროცესი, ესეთი ყველაზე საშიში? მე ჩემი აზრი ალბათ ის არის, რომ სისხლი იცვლება, ახალი სისხლი ტრიალდება ამჟამად იმაზე და ალბათ სისხლის გამო თორე სხვა. შეიძლება ისეთ რაღაცა მოხდეს ალერგია და შეიძლება ისე გაგუდოს იმ ალერგიამ, რომ ვერ მასწავნა, ვერ გაიგო რა მიზეზით. ამიტომ ყოველთვის უნდა ეცადოს გინდა მშობელი, გინდა პატარას, როცა თქვათ უმეტეს. ყოველთვის აკვირდებოდეს მშობელი, აი რისგან არის ალერგია ბავშვზე? აი გაზაფხულის პერიოდში ძალიან ბევრი ალერგიებია. არ მიგიმართავთ არასდროს ექიმებისთვის? არა, ალერგიებზე არ. ალერგიების შესახებ, რა ალერგიებია და ექიმებისთვის მიგიმართავთ თუ არა? არა, არასდროს არ ცუცი. მე პირადად ალერგიული ფონი არასდროს არ მქონია, მაგრამ სამი ქალიშვილი მყავს და გარკვეულწილად ქონებიათ ალერგიული სიტუაციები. ძირითადად რაზე აქვთ ალერგია? აი თუნდაც საკვებზე, მაგალითად ის საკვები, რომელსაც მაგალითად მიიღებენ და სათანადოდ ვერ იღებს ორგანიზმი და აი ამის ფონზე შესაძლებელია განვითარდეთ ხოლმე ალერგიული სიტუაციები და რა ვიცი, ხანდახან ვიყინებ ხოლმე გარკვეულ წამლებს. რა მაინტერესებს მაგალითად, რა იწვევს ისეთ ალერგიას, რომელიც მშხავდება კანზე სიცითლის ფონით მაგალითად?
აი წითელი ფონი აღენიშნება, მაგალითად ხშირად შემიჩნევია მე ბავშვებისთვისაც და მოზარდებისთვისაც, აი გარეგნულა თუნდაც ტერფის არეში, ფეხის არეში წითელი შეშუპებული ადგილები. თითქოს აი ეს ღრუბლის სახით არის ეს ალერგია გამოწეული და შეწითლებული და ალაგ-ალაგ ასე ვთქვათ არის ჩაქცევების სახით და ძალიან მაინტერესებს აი რა იწვევს. მე თვითონ დამემართა ახლა ეზოში ბოსტანი დავასუფთავე და ყვავილებზე ალერგია და სამოტოფში ვიწექი დღეს გამოვედი სამოტოფთ. მცენარეების მტვერზე მაქვს ალერგია. ვიცი რა რამ წამალი უნდა ვიხმაროთ თუნდაც რომ დოლბანდი არ დაგჭედეს. დიახჩოგო, პირდაპირ ეთერში ვბრუნდებით, მოვისმინეთ ადგილობრივების მოსაზრებები და კითხვებიც. ქალბატონო გულო, მოდით პირველ რიგში ბოლო რესპონდენტის კითხვას ვაპასუხოთ იმისათვის, რომ პირბადე არ ვატარო რა, ასე ვთქვათ, მედიკამენტი უნდა მივიღო, ამაზე რომ გავცეთ პასუხი და შემდეგ უკვე შემდეგ კითხვაზე გადავიდეთ. პირბადის ტარება, როდესაც ტვერზე აქვს ალერგია, რა თქმა უნდა, სასურველია და აუცილებელი, იმიტომ რომ კონტაქტის მოცილება ჩვენ აღვნიშნეთ ზემოთ, რომ აუცილებელია და ეს არის ერთ-ერთი ბარიერი, რომ ეს მტვერი არ მოხვდეს ლორწოვან გარსე. თუმცა რომელიმე მედიკამენტი პირბადის ესე ვერ შეცვლის, სასურველია პირბადის ტარებაც და ანტიალერგიული პრეპარატების მიღებაც. კონკრეტულად რომელის ჩვენი პაციენტი თუ სტაციონარიდან გამოვიდა, შესაბამისი რეკომენდაციაც ექნება თან ექიმის. თავისი ექიმისგან. ძალიან კარგი. რა შეეხება მეორე კითხვას, ქალბატონი, რომ ამბობთ. აი, რა შეეხება მეორე შეშუპებები ფეხზე, რას ნიშნავს ეს? კი. რა შეეხება იქ საუბარი იყო ორნაირ გამონაყარზე, იყო სიცითლეზე და რაღაცა მონურჯო ელფერისო. მე ჩვენ სმენელ რესპონდენტს ურჩევდი, რომ თუ არის მუქი ლურჯი გამონაყარი, რომელიც არ არის წითელი, ეს მხოლოდ ალერგიის არ არის და ეს საკმაოდ საყურადღებო აუცილებლად უნდა ინახოს პედიატრის ან ექიმის მიერ აუცილებლად. მხოლოდ სიცითლეს რაც შეეხება კანზე, ეს შეიძლება იყოს კონტაქტური დერმატიტი, რომელიც რაიმე მაგალითად საღებავის, რაღაც ფხვნილის, წყალის ან მზის მოხვედრის შედეგად შეიძლება განვითარდეს და ამას კონტაქტურია შესაძლებელია. კი, შესაძლებელია და შეიძლება იყოს კონტაქტური ალერგიები და ეს სიცითლე სწორედ ალერგიის ერთ-ერთი გამოვლინებაა. მხოლოდ აი ეს მეორე გამონაყარი ძალიან საყურადღებოა, რასაც აღნიშნავს და აუცილებელია მისი ნახვა ექიმის მიერ. კარგით. ძალიან საინტერესო რჩევა იყო, ქალბატონო გულო. მემკვიდრეობით თუ არის შესაძლებელი, რომ გადავიდეს ალერგია, ალერგიული გამოვლინებები? მემკვიდრეობითი გადაცემა, რასაც ქვია, სწორი გამონათქვამი არ არის. არსებობს ესეთი მემკვიდრეობითი წინასწარ განწყობა ორგანიზმის. თუ თქვათ, რომელიმე მშობელს აქვს ალერგიული დაავადება, შესაძლებელია, რომ შვილს 30%-ში გამოუვლინდეს ეს ალერგია, თუ იქნება სათანადო კონტაქტი, ანუ შესაბამისი მდგომარეობა რაიმე ალერგენთან შეხვედრის. მაგრამ თუ მეორე მშობელსაც აქვს, რა თქმა უნდა, შვილში ალბათობა ამ ალერგიული დაავადების გამოვლინების უფრო მეტი იქნება. მაგრამ თუ ერთ-ერთ მშობელს აქვს ალერგია, ანუ ეს არ ნიშნავს, რომ აუცილებლად ქონდეს შვილსაც ეს. ანუ ალერგიული წინასწარ განწყობა არსებობს, მაგრამ ესეთი მემკვიდრეობით გადაცემა არა. ძალიან კარგი. მე ჩვენს მსმენელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, ქალბატონო გულო, რომ თემის ირგვლივ კითხვის შემთხვევაში შეუძლია დაგვირეკონ ტელეფონის ნომერზე 571-990-89 და დასვან კითხვა. გულო თათეშვილი უპასუხებს თქვენს მიერ დასმულ კითხვას. ქალბატონო გულო, ძალიან საინტერესოა და დარწმუნებული ვარ, ალბათ ჩვენს ბევრ მსმენელს აინტერესებს, როგორ უნდა მოიქცნენ ალერგიების შემთხვევაში ორსული ქალები იმისათვის, რომ შემდეგ უკვე მათ ნაყოფზე არ იმოქმედოს ალერგიებმა და როგორ უნდა დაიცვას თან თავის საინტერესო თქვენგან ამის რჩევის მისმენთ. აი, რაც შეეხება ორსულებს, ძალიან საყურადღებო თემა. ორსულობა თუ ეს არის დაგეგმილი, ამ შემთხვევაში დედამ, რომელმაც იცის, რომ აქვს ალერგია, სპეციალურად გადის ალერგოლოგის კონსულტაციას, იტარებს სათანადო მკურნალობას, რომლის შემდგომაც ალერგიული ფონი საკმაოდ ქვეითდება და შემდგომ ტარდება ორსულობა. მაგრამ თუ ორსულობა
შესაძლებლობა დაუგეგმავია, ამ შემთხვევაში ჩვეულებრივად ვიტარებთ ანტიალერგიულ მკურნალობას გამომდინარე იქედან, თუ როგორია მდგომარეობა ურსულის. თუ საშუალო და მსუბუქი ალერგია ჩვეულებრივად მართვა ხდება მისი, ხოლო როდესაც ხდება მძიმე ალერგიები, ამ შემთხვევაში ვთქვათ ბრონხოსპაზმებს გულისხმობს, თუნდაც უკმარისობას, შეშუპებას თუ რა, ამას უკვე ჭირდება გადაუდებელი თერაპია და ფასდება რისკი, რამდენად საფრთხილოა ნაყოფისთვის. შესაძლოა ძლიერეზე გავლენა მოახდინოს ამ შემთხვევაში. იმიტომ რომ ორსულობა ძალიან მდგომარეობაა ისეთი, რომ ყველა მედიკამენტი არ შეიძლება ვიხმაროთ, ნაყოფზე ხდება დამზიანებელი მოქმედება და ამიტომ შეზღუდულები ვართ. ამიტომ სანამ ორსულობა დაიგეგმო, სასურველია ალერგიული ფონი დაბლა დავწიოთ და სათანადო მკურნალობა ალერგოლოგის რეკომენდაციით ჩატარებული იქნეს. ძალიან კარგი. ჩვენი საათერო დრო იწურება, ქალბატონო გულო, ამიტომ ბოლო კითხვას დაგისვამთ. რა მთავარი რჩევა უნდა გაითვალისწინონ განსაკუთრებით სეზონური ალერგიების დროს და ამ შემთხვევაში გაზაფხულზე, ბავშვებმა, მშობლებმა თუ უბრალოდ დიდებმა, იმისათვის რომ ალერგიები თავიდან აიცილონ, ასე ვთქვათ, ოჯახის აფთიაქში რა მთავარი მედიკამენტი უნდა ჰქონდეთ მათ? მთავარი რჩევა ესეთი იქნება, თუ უკვე დადგენილია, რომ ალერგია რის მიმართ გვაქვს აუცილებელი და კიდევ ზემოთ აღნიშნეთ, პირველი ეს არის კონტაქტის მორიდება. უნდა მოვერიდოთ ქუჩაში ამ დროს სიარულს, ხშირად ოთახში ყოფნა უფრო სასურველია ამ დროს, როდესაც ყვავილობს რაიმე მცენარე, თუ ვიცით რის მიმართ გვაქვს გრძნობელობა. ბავშვები ქუჩიდან შემოსვლის შემდეგ აუცილებლად უნდა დაუბანოთ ცხვირის სანა, ანუ გამორიცხვა უნდა მოხდეს და ოჯახის აფთიაქში აუცილებლად უნდა იქონიონ ანტიალერგიული მედიკამენტები. ერთი მინდა დავძინოთ, ან ანტიალერგიულ მედიკამენტებს ახასიათებს გვერდით მოვლენებში ძილიანობა, ანუ სედაციური ეფექტი ესევე წახით. თუმცა დღევანდელ ფარმაცევტულ ბაზარზე შემოსულია ძალიან კარგი ახალი თაობის ანტიჰისტამინური პრეპარატები, რომლებსაც აი ეს გვერდითი ეფექტი მინიმუმამდე აქვს დაყვანილი და ასე რომ შესაძლებელია ალერგიების მართვა, თუ მივიღებთ სწორად მედიკამენტებს, ექიმის რჩევას თუ მიუყვებით და ალერგია დამარცხდება. ძალიან დიდი მადლობა, ასე რომ გავითვალისწინოთ აუცილებლად ექიმის რჩევები, რომ უნდა მოვერიდოთ გაზაფხულზე ყვავილების პერიოდში ქუჩაში სიარულს, აუცილებლად უნდა დავიბანოთ ხელების აღშემისრულებმა ძალიან კარგად და რა თქმა უნდა ექიმის რჩევებს უნდა მოუსმინოთ. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო გულო. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო რჩევებისთვის, საინტერესო საუბრისათვის. მე ჩემს მენელსა და მაყურებელს ვეტყვი, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი იყო ოჯახის ექიმი პედიატრი გულო თათაშვილი და ჩვენ ბავშვთა ალერგიებზე და ზოგადად ალერგიებზე ვსაუბრობდით დღეს. ჩვენი გადაცემა ამით დასრულებულია, მე ჯანმრთელობას გისურვებ და საუკეთესო სურვილებით უკვე მომავალ შეხვედრამდე დაგემშვიდობებით, ნახვამდის.